მას შემდეგ, რაც უცვლელი პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ბრძანებით ომი თითოეულ მოქალაქეს შეეხო და ტრადიციული რუსული დევიზით „ზა როძინუ“ სამშობლოსთვის მობილიზაცია დაიწყო. რეზერვისტებს მთელი ქვეყნის მასშტაბით აგროვებენ. ქალაქ პერმში რეზერვისტები ავტობუსებთან იკრიბებიან, მცირე ბარგით და იმ ომში მიდიან, საიდანაც ცოცხლად დაბრუნების შანსი ალბათ არც ისე დიდი ექნებათ. ეს იციან მომავალი მებრძოლების ახლობლებმაც და ამას თავადაც კარგად ხვდებიან. თუმცა მათთვის არავის უკითხავს სურთ თუ არა უკრაინაში საომრად წასვლა, ან იცოცხლებენ თუ არა. მათ ნებას ახლა რუსული საპოლიციო ძალები აკონტროლებენ. ორი შვილი ცოლი და მოხუცი დედა დავტოვე. ოჯახში მხოლოდ მე ვარ, ვინც მათ არჩენს. ახლა არ ვიცი რა ეშველებათ. ჯარში მსახურობისას არტერიული ჰიპერტენზია დამიდგინეს და სამედიცინო გამოკვლევის შემდეგ დამითხოვეს. ახლა არავის აინტერესებს რა მჭირს. სამხედრო გაწვევა მომივიდა და მეც მივდივარ. არჩევანი ნამდვილად არ გქონია. იძულებული ვარ წავიდე. თუ არ წავალ ციხეში ჩამსვამენ. ციხეში ყოფნა არაფრის გამო არ მინდა. სამსახურში კადრების განყოფილებაში დამიბარეს. შემდეგ მითხრეს, რომ სამხედრო წვრთნების გასავლელად უნდა წავეყვანე სახელმწიფოს. აღმოჩნდა, რომ მოგვატყუეს. თურმე ომში მივყავართ. მოძმეერის დასახოცად რუსეთის მოქალაქეებს ომში გასავლელი გზა დაულოცა პატრიარქმა კირილმა. მოტივაციის ასამაღლებლად და მებრძოლების გასათამამებლად მართალის მადიდებელმა სულიერმა წინამძღვარმა წირვაზე თქვა, რომ ვინც ომში დაიღუბება, ცოდვები ყველას მიეტებება და სამოთხეში მოხვდებიან. ვიცით, რომ ბევრი იღუპება ბრძოლის ველზე. ეკლესია ლოცულობს, რომ ეს ომი მალე დასრულდეს, რომ რაც შეიძლება ნაკლები ძმა მოკლან ამ ძმათა მკვლელ ომში. ამავდროულად რუსეთის ეკლესია მიცის თავისი მოვალეობა და ვალდებულება. ვინც თავისი სამხედრო ფიცის და სამშობლოს ერთგული დარჩება და მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპება, ეს მსხვერპლი ყველა ცოდვას განბანს მათ. ბევრი ძალით, ნაწილი კი ნებით, უკრაინაში წასასვლელად და სასტიკ ომში ჩასაბმელად იკრიბებიან. ზოგიც ქვეყნიდან გარბის, რათა თავი დააღწიოს ომს ან ციხეს. მობილიზაციისა და რუსეთიდან გაქცევის პარალელურად საპროტესტო აქციებიც მწიფდება.